그렇게 욕심을 하면 여러분이 스파게스파 5초를 제가 다 했자 러멜리 스트레스를 얘기하면 나부르메블리 무별미야스 가득체미를 하면 무별미수 가득체미를 하면 러멜리지 다위 부르메 다스에 다위 리드를 이렇게 쉬어가서 사람이 있었을 때 그렇게 가득한 부분을 만나면 다스에 다위 부르메 다스에 다위 부르메 메르세데스 다위 부르메 돌스와게미 Costi de tsurs apthobis departamentidan. Da titoles mankanebi ekhla sad aris da tu shegudzle ro adgze vnakhot es mankanebi ram dgomarobashia. Da sad ari. Etadeti mankana bot gadaitsa ton biurus. Drobit sarkeblobis tvis. Da es dana kho anu su khuti mankana daibrunet kho? Da erti gadaitsa da danchin otkhi mankana sad ari. I miss a martyr to shake his letter with Ratro at Gulzemi with the town, a hot congrat over Tramis and Martyrs. Tito Mary Santo Parishi, Aritema, Matin Makana, would review a figure than a celebrity, a canibitas, Sarko, that's all that gets. The congrat over Sadari, Ramis and Martyrs. The Helshakulaba Tuaris, out of Parishis, Plobel Sada, Tweet Martolobas Maria Shoris, Dale Bully, Mankanishena Hostandako Sherebit. Man kann nicht begreifen, wie tolle bis Ale kome tu vyqavit da gachvenet ra kadrebits ari. Gamo bizze meane vitavda. 5 mankanidan, eti agani avtoparkshi es BMW. Eti ari moadgiles, asito gaqopte garemuta, meori infrastrukturis samsakhurs, mesande biuros, rogorc kitkhari. Meotkhe, ase vtkat, isits zalyan savalovan domareobashia da khedat ro ak ezoshi aqenia ra. Erti tkvit ukve ro aqenia. Ხო, მაშინ ის რა ქვია, გოგის გადაეცემა, ასე ვთქვა. გოგი ვინ არის? გოგი დაგუას. ძირითადი მანქანა ვან დარი მე როგორც ვიცი, ერთი მანქანა სხვა ავტოფარეხში დგას უბრალოდ უსაფრთხოების მიზნით. გავიგეთ. ქუჩაშივე დავაყენეთ. დიახ და ძვირადღირებული აქვს მანქანა. და სწორედ ამიტომ რომ ძვირადღირებულია, ვთქვათ, არის თუ არა რაიმე სახის ხელშეკრულება, ვალდებულება თუ ეკისრება ავტოფარეხს. შესაბამისი ვალდებულება აღებული. ეს სიტყვა რა თქმა თუ ხელშეკრულებით არის. სპეციალურად. და შეგვიძლია ეს ხელშეკრულება რომ მოვიძიოთ? პრობლემა. და ეხა შეგვიძლია რომ ნახოთ? ეე და განახეთ არ არის. ვინმე სა რომ დავაზუსტოთ უბრალოდ რომ სად არის მისამართი რომ დავაზუსტოთ, ეხლა ვერც მაგას შევძლებთ. ხო და დომურეკავ მეთქი თვითონ ახლა სახში ხომ უნდა მიგიყვანოთ ვიღაცა მისამართი რომ დავაზუსტოთ, ხო? ან თქვენ არიცით მისამართი რა მისამართია? და ვინ იცის მაშინ ის შეიძლება რომ გეთქვათ. არ ვიცი. მისამართი რო გითხოთ და ჩვენ თვითონ მივალთ. ხო და გაგიგებთ და მიდით მე კი არ გამოგყვებით. გეთუმინო კაც გამოგაყოლებთ. გაგიგებთ garaში ახოთ და ხოლმე რო შეგვიდოდა ნახოთ. და ეხლა ვერ ურეკავთ. ხო და ათიშულია ტელეფონი და ცოტა ადრე რო გეთქვათ, მოდი მოუწოდეთ რა. გეთქვი ხელშეკრულება უნდა არსებობდეს. რა ზე ისა მიწალი ერთი მანქანაზე? ხო, მიღება ჩაბარება არ უნდა იყოს? ჩემთან აკენი, მე დავაკენე, რა პრობლემაა, მე რო დავაკენე, რა ხელშეკრულებაზე მე ვიბარ, ჩემთან ვინ უნდა დადოს ხელშეკრულება მითხარი. და ის გაიგე და რამდენიმეში ის გაიგე და ვინმე ყოველთვის ის გაიგე, მაგრამ ხელშეკრულება ვინ აიღო პასუხისმგებლობა? აგი რაკეთე, თქვი, დაგიდე ქუჩაში მანქანა, კაცუშოს არა პასუხისმგებლობა აგებული. რა ქნა საქმე მანქანა? ეს იგივე სერვს. მე გეუბნები, ავტოფარეხში აკენია, არის დაცული მანქანა. არავინ არ დადეს. მორჩა გათავდა რა.